მაიკონა ჭებიოარ და შევაჯამი პურის განმალობაში მიმდინარე მნიშვნელოვან მსოფლიო ამბებს. ეგვიპტის სამძებრო სამაშველო გუნდმა ხმელთაშუა ზღვაში ალექსანდრიიდან 290 კილომეტრში ეგვიპტი არის დაკარგული თვითმფრინავის. ეი 320-ის ფრაგმენტები აღმოჩნდა. ასევე ცნობილია, რომ მგზავრების პირადი ნივთებიც აღმოჩენილია. დღემდე შავი ხუთის ძიება გრძელდება. Სამძებრო სამუშაოებში დახმარებას ეგვიპტელ სამხედროებს საბერძნეთის, დიდი ბრიტანეთის, კვიპროსის, იტალიისა და შეერთებული შტატების გემები და საჰაერო ხომალდები უწევენ. ეგვიპტიელის A320 თვითმფრინავი, რომელიც ხუთშაბათს პარიზიდან კაიროში ფრენას ახორციელებდა, ეგვიპტის საჰაერო სივრცეში მოხვედრისთანავე რადარებიდან გაქრა. ბორტზე 66 ადამიანი იმყოფებოდა, აქედან 56 მგზავრი, მათ შორის 3 ბავშვი და 10 ეკიპაჟის წევრი. კომპანიის მიერ წარმოდგენილ სიაში 12 ქვეყნის მოქალაქე იმყოფებოდა, მათი უმეტესობა ეგვიპტელები და ფრანგები იყვნენ. პარიზში 4 პირი პოლიციელებისათვის სიცოცხლის ხელყოფის ბრალდებით დააკავეს. აქციის მონაწილეები პოლიციის მანქანას თავს დაესხნენ და დაწვეს. ოთხშაბათ საფრანგეთის დედაქალაქში აქცია ლოზუნგით „პოლიცია ჩვენ ყველაფერს“ მიმდინარეობდა. აქციის მონაწილეები პოლიციელების აგრესიულ ქმედებებს აპროტესტებდნენ. რამოდენიმე ახალგაზრდა საპატრულო მანქანას თავს დაესხა, მათ ფანჯრები ჩაამსხვრიეს და შიგნით აალებადი სითხისავსი ბოთლი შეაგდეს. პარიზის პრეფექტმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ინციდენტი საფუძვლიანად უნდა გამოიწიოს, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი ფაქტი, როცა პოლიციელებზე თავდასხმა განხორციელდა. შრი-ლანკაში სამდღიანი გადაუდებელი წვიმისა და მეწყერის შედეგად 200 ოჯახი დაკარგულად ითვლება. 230,000 ადამიანი კი იძულებული გახდა საცხოვრებელი სახლები დაეტოვებინათ. სამაშველო სამუშაოების შედეგად 180 ადამიანის გადარჩენა მოხერხდა. 27 ცხედარია ნაპოვნი, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ეს რიცხვი გაიზარდოს. პრეზიდენტმა სტიქიით დაზარალებული ადამიანები მოინახულა, რომლებიც ბუდისტურ ტაძარს აფარებენ თავს. სინოპტიკოსები აცხადებენ, რომ წვიმები ოთხშაბათამდე გაგრძელდება. სოფლიოში უდიდესი სატვირთო თვითმფრინავი, ან 225-მრია კვირას ავსტრალიის ქალაქ პერტში დაეშვა. სატვირთო თვითმფრინავი, რომელიც უკრაინულ კომპანია Antonov Airlines ეკუთვნის, პრაღიდან ავსტრალიაში 17 ტონიანი გენერატორი ჩაიტანა. ეს არის პირველი რეისი, რომელიც ან 225-მრიამ ავსტრალიაში განახორციელა. უკრაინული თვითმფრინავი მრია, რომელიც უკრაინულად ოცნებას ნიშნავს, უნიკალურია და მას ანალოგი არ აქვს. თვითმფრინავი 1980 წელს უკრაინაში რუსული წარმოების კოსმოსურ ხომალდ ბურანის ტრანსპორტირებისთვის შეიქმნა. საჰაერო ხომალდის მაქსიმალური ასაფრენი მასა 600 ტონა, ხოლო მისი მასა ტვირთის გარეშე 250 ტონაა. ამინა ალი პირველი გადარჩენილი სკოლის მოსწავლეა, რომელიც 2 წლის წინ ნიგერიის ქალაქ ჩიბოკიდან ისლამისტურმა დაჯგუფება ბოკო ჰარამმა გაიტაცა. გოგონა სამშაბათს სამი სასტრაში იპოვეს. იგი სასწრაფოდ სოფელ ბალალაში გადაიყვანეს, სადაც ის მშობლებს შეხვდა. ამინას 17 წლის იყო, როდესაც ექსტრემისტებმა დანარჩენ სკოლის მოსწავლეებთან ერთად გაიტაცეს. ეს ნიგერიაში ყველაზე მასშტაბური გატაცება იყო. 19 წლის ამინა 4 თვის ჩვილ გოგონასა და კაცთან ერთად იპოვეს, რომელიც მის მეუღლედ აცხადებდა თავს. პოლიცია მამაკაცი დააკავა. ნიგერიის არმია ძიებას კვლავ ინტაში აგრძელებს, სადაც ამინა იპოვეს, რათა გოგოების ყველაზე გავიდნენ. შეგახსენებთ, რომ 2014 წლის აპრილში ბოკო ჰარამის წევრები ქალაქ ჩიბოკში სკოლის შენობაში შეიჭრნენ და 276 მოსწავლე გაიტაცეს. მათ შორის 57-მა გაქცევა მოახერხა, ხოლო დანარჩენი გატაცებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდებოდა. მშობლები ამ დროის განმავლობაში იმედს არ კარგავდნენ, რომ ერთ გოგოს მაინც იპოვნიდნენ, რომელიც აცნობებდა მათ, თუ რა ბედი ეციათ დანარჩენებს. პრეზიდენტმა ჰამედ ბუჰარისმა პირობა დადო, რომ ყველაფერს გააკეთებს, რათა დანარჩენი გოგოების ტყვეობიდან გაათავისუფლონ. ხუთშაბათს ცნობილი გახდა კიდევ ერთი გოგონას გათავისუფლების შესახებ, რომელიც ბოკო ჰარამმა გაიტაცა. ამინასათვის სწავლის გაგრძელება, რომელიც ასე მოულოდნელად შეწყდა, ფედერალური მთავრობისათვის პრიორიტეტული იქნება. გოგონას უნდა მიეცეს სწავლის გაგრძელების საშუალება, განაცხადა ნიგერიის პრეზიდენტმა. ამინას თქმით, რამდენიმე გოგონა დაიღუპა, თუმცა გატაცებულთა უმეტესობა ცოცხლები არიან და ექსტრემისტების მიერ მკაცრად კონტროლდებიან. ერაკში სამშაბათს განხორციელებული ტერაქტების სერია 63 ადამიანი ემსხვერპლა.
Bolo ori aphetkeba șiitebit dasakhlebulobashi, malidan madinas sadrze ganxorcilda. Danaghmuli avtomobilis aphetkebis shedegat 19 adamiani daiqoba, 17 ki dashalda. Imave dros paralelurat tvitmtqvelma terroristma restoranshi, Khabibis rayonshi tavi aiphetka, sxvepris raodenoba ki utsnobia. Shegakhsenet rom Baghdadshi manamdits ramodenime terroristuli tavdasma ganxorcilda. Dedakhalakis chtiloertit Eși Shabibis raionshi tvitmtqvelma khalma terroristma tavi aiphetka, ramats akhlos mdebari bombis amokmedeba gamoiqvia. Shedegat 38 adamiani daiqoba, 70-amde ki dashalda. Imavdroulat Er Rashidi samkhret kvartalshi danaghmuli avtomobili aphetkda, shemtkhvebis shedegat 6 adamiani daiqoba, 20-amde ki dashalda. 18 წლის იეზიდმა გოგონამ სახელად ლამიამ ისლამური სახელმწიფოს ბოევიკებისაგან თავის დაღწევა შეძლო. გოგონა 2 წლის განმავლობაში მათტყვეობაში იმყოფებოდა. ის ძალიან ძიმე მდგომარეობაშია და ამჟამად საავადმყოფოში იმყოფება, სადაც მკურნალობის კურსს გადის. გოგონა ყველ მთელ ოჯახთან ერთად ერაყის ჩრდილო-აღმოსავლეთში ჩავარდა. მისი და კვლავ ტყვეობაში იმყოფება, ნათესავთა უმეტესობა კი დაღუპულად და დაკარგულად ითვლება. Ლამიამ განაცხადა, რომ გაქცევა რამდენჯერმე სცადა, თუმცა დაიჭირეს და სასტიკად ზემეს. გაქცევის მეხუთე მცდელობა კი წარმატებული აღმოჩნდა. ის ორ გოგოსთან ერთად გაიქცა, თუმცა ისინი მინაზე აფეთქნენ და დაიღუპნენ. აფეთქების შედეგად ლამიან სერიოზულად დაშავდა და ასევე მხედველობაც დაკარგა. 2 წლის წინ ჩრდილოეთ ერაყში 10,000-ობით ქურთი იეზიდი იძულებული გახდა, მთისკენ გახიზნულიყო, რათა ისლამური სახელმწიფოს თავდასხმას მორიდებოდა. Ბოევიკებმა ბევრი მათგანი მოკლეს და 1,000-ობით ადამიანი კი კვლავ ისლამისტების ტყვეობაში რჩება. ამერიკის შეერთებულ შტატებში სენატმა კანონპროექტი დაამტკიცა, რომელიც 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის დროს დაღუპული ადამიანების სახლობლებს საშუალებას მისცემს სამოქალაქო სარჩელი საუდის არაბეთის წინააღმდეგ შეიტანონ. მათ ეჭვიათ, რომ საუდის არაბეთი ალ-ქაიდასა და ბინ ლადენის საქმიანობაზე თვალს ხურჭავდა. Შეგახსენებთ, რომ ავიალაინერების გამტაცებელი 19 ტერორისტიდან 15 საუდის არაბეთის მოქალაქე იყო. თეთრ სახლში მალევე განაცხადეს, რომ ბარაკ ობამა კანონპროექტს ვეტოს ადებდა, თუნდაც იმიტომ, რომ კანონპროექტი არ გამხდარიყო პრეცედენტი სხვა ქვეყნებისათვის, რაც მათ საშუალებას მისცემდა ანალოგიური ზომები ამერიკის წინააღმდეგ მიეღოთ. ერიადმა განაცხადა, რომ კანონის დამტკიცების შემთხვევაში შეერთებულ შტატებში მინიმუმ თავის აქტივებს დაყედის. ასევე აღსანიშნავია, რომ შეერთებული შტატების ვალდებულებები საუდის არაბეთის მიმართ 100 მილიარდ დოლარს შეადგენს. ირანში 8 ადამიანი დააკავეს, მათ ბრალი ინსტაგრამის ამორალური მიზნებისათვის გამოყენებაში ედებათ. Საუბარია ქალმოდელებზე, რომლებიც ფოტოებზე ჰიჯაბის გარეშე არიან დაფიქსირებული, რასაც ისლამური რესპუბლიკა კრძალავს. ქალების დაკავება საიდუმლო ოპერაციის, ობობა ორის ფარგლებში მოხდა, რომელიც 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ოპერაციის დროს სამოდელო ბიზნესში ჩართული საიდუმლო აგენტები იყვნენ. Თეირანის კომპიუტერული დანიშნულების სასამართლო წარმომადგენლის განცხადებით დაპატიმრებული 8 ქალის გარდა სისხლის სამართლის საქმე 21 ექსპიტანლის წინააღმდეგაც აღძრული. სამართალ დამცავებმა საერთო ჯამში 170 ადამიანის ვინაობა დაადგინეს, რომლებიც გოგოების სურათებს ინსტაგრამზე ათავსებდნენ. ექსპიტანილებს შორის მოდელების ფოტოგრაფები და ვიზაჟისტებიც არიან. გარდა ამისა, ირანის ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსმა განაცხადა, რომ ცნობილი სომხური წარმომავლობის ამერიკელი მოდელი კიმ კარდაშიანი საიდუმლო აგენტია, რომლის მიზანიც ირანელი გოგოების გარყვნას ისახავს მიზნად, ისეთი ფოტოებით, რაც ისლამის პრინციპებს ეწინააღმდეგება. უნიკალური ვარდისფერი ბრილიანტი, რომლის წონაც 16 კარატამდეა, შვეიცარიაში სოტბის აუქციონზე 31 მილიონ 460 000 დოლარად გაიყიდა. ბრილიანტი აზიელმა კერძო პირბა შეიძინა, თუმცა ვინაობის გამხელა არის სურვა. კომპანიის წარმომადგენელმა, რომელმაც ბრილიანტი გაყიდა, ისაუბრა იმაზე, თუ სად აღმოაჩინეს ალმასი და რაში მდგომარეობს მისი უნიკალურობა. ალმასი აფრიკის სამხრეთ რესპუბლიკაში ქალაქ კიმბერლიში იპოვეს. ეს არის ძალიან იშვიათი ქვა, იმიტომ რომ მას აქვს გამოხატული ფერი, რომელიც მთელი ალმასის მასაზე თანაბრად ნაწილდება. ამ ზომის და სისუფთავის ალმასი ძალიან იშვიათია. ქვა, რომლისგანაც იუველირებმა ბეჭედი შექმნეს 5 წლის წინ იპოვეს.
მას უნიკალური ვარდისფერი უწოდეს, რადგან ის არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და დიდი ვარდისფერი ბრილიანტი მთელ მსოფლიოში, განაცხადა სოტვის წარმომადგენელმა. ინდოეთის ჩრდილოეთ პროვინცია რაჯასტანში ტემპერატურის რეკორდული მაჩვენებელი 51 გრადუს ცელსიუსი დაფიქსირდა. Parascăs Rajasthanში სიცხე 51 gradus Celsius მიაღწია. Ბოლოს ასეთი მაღალი ტემპერატურა ინდოეთში 1956 წელს დაფიქსირდა. Ინდოეთში მაისი-ივნისის პერიოდში მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება, რომელიც 22 გრადუსზე მაღალია. Ინდოეთის მეტეოროლოგიური დეპარტამენტი მოსახლეობას აფრთხილებს, რომ ცხელი დღეები უახლოეს დღეებშიც შენარჩუნდება. Ხელისუფლება ძლიერი სიცხისაგან გარდაცვლილთა შესახებ განცხადებას არ ავრცელებს, თუმცა ბედია ასობით დაღუპული შესახებ იტყობინება. Ეს იყო კვირის განმავლობაში მიმდინარე მნიშვნელოვანი მსოფლიო ამბები. მე კი მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. Კარგად მზადდებოდეთ.